ლევანტეში დაამთავრა შოთა არველაძემ თავისი კარიერა და ჩემი დასაწყისიც აქ იქნება ჩემი დიდი კარიერის იმედია. ხშირად უყურებ შენ ვიდეოებს და ერთ-ერთი ვიდეო რომელსაც ყველაზე მეტი ნახვა ქონდა, მე მგონი 2 მილიონამდე შოთასთან იყო და იმედია ეს სიუჟეტიც ესეთი იქნება, დარწმუნებული ვარ. წარმოდი ახლა ნახოთ შოთის სურათი გაკრული, რომელსაც ჩვენ თანამშრომლო, ჩვენ ადმინისტრატორს აქვს თავის ოთახში. არის ჩვენი ყველაზე საყვარელი კაცი და მაგი საყვარელი კაცი არის შოთი, იმიტომ რომ ყოველთვის რომ შემოდივარ გასახლეში, ყოველთვის მის სახელს მიხსენებს ხოლმე და მეუბნება რომ muy bien, muy bien, მაგარი კაციაო. ეს არის ლევანტეს გასახლელი. აქ ყავს სოლდადო, რომელმაც როგორ მახს 2012 წელს, ჩვენ 13 წელს ჩვენ შეგვიგდო გოლი 1-0 რომ მოგვიგო ესპანეთმა საქართველოს ნაკრებს. ნათამაშები აქვს მადრიდშიც, ტოტენჰემშიც და ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი ფეხბურთელია. ასევე მორალესი, რომელიც ამ კლუბის ლეგენდა არის და მეტი ლაპარაკი არ ჭირდება. და აქეთკენ ყავს უკვე კოკე, რომელიც სევილიას კაპიტანი იყო, ასევე ბარს 2015-ში ბარსა და სევილიას თამაში რო იყო, რომელიც 4-3 მორჩა, თუ სწორად მახსოვს, ან თამაშები ყავის ბილეთი შენახული მაქვს, ზუსტად მან თამაშობდა და ძალიან მოხარული ვარ, რომ უკვე ჩემი თანაგუნდელია. ეს ის ადამიანი არის, რომელიც მაგრად გვიყვარს და შოთისაც მაგრა უყვარს. Dile algo a Shoti. Cartula, gracias, pues tú dices. Cartapuri. Comemos juntos. Dile, comemos juntos. ვალენსიაში ორი თავარი გუნდი არის, ვალენსია და ლევანტე. ნუ ვალენსიაში ყავს ქართველი ჩვენი მეგობარი და მამარდა. მე ლევანტეში ვარ და ერთ-ერთი დიდ დერბად მიიჩნევა ვალენსიაში. აგერ გამოვიარეთ ვალენსიის მაღაზიაც. მე როგორც ვიცი, მამარდას ფორმაც უკვე იყიდება და ძალიან სასიამოვნოა რომ ერთ ქალაქში ორი ქართველი მოხვდით და იმედია ერთმანეთის წინააღმდეგაც მოგვიწევს თამაში და ცოტა დამწუხრებულს დავტოვებ მამარდაში. რადგანაც ცენტრში გამოვედით, როარ აღვნიშნოთ ვალენსიის მერია, სადაც პოლიტიკოსები იყრიან თავს, ეს არის გოთიკურ სტილში გაკეთებული და ძალიან მაგარი მოქანდაკეების, ესპანეთში ყველაზე მაგარი მოქანდაკეების მიერ აშენებული. როგორ გაიარა გუნდში აკლიმატიზაცია, რამდენად თბილი ხალხია და როგორ მიგიღეთ? ენის ბარიერი გადახული მქონდა და ადვილი გახდა ჩემთვის, რომ დამეწყო თამაში, შევსრულიყავი უკვე კარგ ფორმაში და გამომეჩინა საუკეთესო შესაძლებლობები, რომ დავწინაურებულიყავი პირველ გუნდში. ეს არის ვალენსიის კათედრალი, სადაც შეგვიძლია ნახოთ კიდევაც რა არის. 12 მოციქულია გამოსახული კარიბჭესთან და მე როგორც ვიცი და როგორც მითხრეს ვალენსიელებს და ვალენსიელებს ჯერათ რომ აქ ინახება საიდუმლო შერობის დროს იესო ქრისტემ, როდესაც საბოლოოდ ეზიარა და მიიღო ბარძიმიდან ღვინო, ზუსტად აქ ინახება გრალის თასი. აქ ძალიან იშვიათია ის საქართველოში ესე ნახო ცენტრში მანდარინები ხეზე ესე შენახული იყოს, იმიტომ რომ აქ იშვიათად რო მოკრიფონდა. ძია ვხედავთ შენარჩუნებული ხა თბილისში ეს ყოფილიყო ალბათ. მარა სიმართლე რომ გითხრა, თბილისის მანდარინი და საქართველოს მანდარინი ბევრად მირჩევნია ქაურ მანდარინს. ამათი მთავარი კერძები არის ვალენსიური სალათი. უფრო მეტად იწყებენ ხოლმე ჭამას თევზეულობით, რაც აქ გვაქვს 8 ფეხა გვაქვს და ეს არის თავარი კერძი, რომელსაც ველოდებოდით, ვალენსიური პაია, რომელსაც ჩიქთავზე აქვს როგორც ქათამი, ასევე კურდღელი და სხვადასხვა ბოსტნეული, რომელიც ძალიან გემრიელი იქნება. რამდენად საინტერესო გამოგონებები ხდება ვალენსიაში? ხელოვნების ცენტრი არის, ესე რომ თქვა, და ბევრი გამოგონება ზუსტად აქ ხდება ვალენსიაში. ასევე უკან იქითა მხარე, სადაც წავალ და ნახავთ კიდევაც, არის ბიოპარკი, სადაც არიან
ცხოველები, მაგრამ ეს არ არის ისეთი პარკი, ცხოველების ზოოპარკს არ გავს, იმიტომ რომ იქ ცხოველები არ არიან დამწყვეულები გალიაში. ძალიან მიყვარს აქ მოსვლა, იმიტომ რომ სიწყნარე არის და შეგიძლია წყნარად კარგარემოში შესაყვარელ ადამიანებთან ერთად იუახშმო ან ისადილო. ჩვენ წყნარად ამ სიწყნარეში კარგად ვიუახშმოთ და ჩვენ ტელემაყურებელს დავემშვიდობოთ. კარგი